Amacı var ise sami demek süde uygulatılı numara tek usmeti. Ama bu uygulatılı şiga vakrızalı topologi saksına esros topologi uygulatılı numara yoruyor. Pero lişiga vakitat boksi. Perşi uçla. Როგორც ყოველთვის, ფორმა რო შევინარჩუნოთ, გვჭირდება რომ დავუმატოთ holding edges, ანუ დამჭერი ხაზები. Ანუ გადავიყვან ამას editable polish-ში. Და control edit, swift tools-ს დავამატებ. ეს და შიგნით არის ამას გავწევგარეთ. Box sistem çeri hazırı. Eğer tu devam et yapamaz turbo smooth. Xeda utro şeyin arçuna forma. Da şu aşkı tu devam et hazırız. Magal da tu mi davet sentişi davak enu davet ya şrift. Da romelz automaturat davak enu sentişi. Da davak klik yapıyız. Box şuvası kaçırılı hazırı. Eğer tu devam edip turbo smooth. Odna uket saçı yayınlar çoğunu biz formas. Radgan eğer tu xüsürü şov xedot eğer. Es hazırı tabıla naklevat çamo diyen. Tabçeri hazırı. Am hazırı bizim oğuz neyemez. Ve tuval saçı növüsü ise ama uç da okupayım. Ამას დავამატებ ამ ხაზებს. Და ახლა ორივეს დავამატებ turbo smooth-ს. ახლა როგორც ხედავთ, რადგან ამას დამჭერი ხაზები ცენტრშიც აქვს, ბევრად ნაკლებად ჩამოდის ზედა დამჭერი ხაზი, აი ეს, მარცხენა შემთხვევაში უფრო დაბლა, ვიდრე მარჯვენა შემთხვევაში. Kupuzda naklevat mokmedebs ez, mara rotsa kompleksuri forma bi goks. Magdros uketesia tsentris damjeri khazebits kondes, anu didi dashorebebi ar kondes edgebis shoris. Gavagzelot turbo smooth gautshav, et polish gavagzelot mozrobe amas tavshle. Tsina video gokotilshi davamadet nakhivar sferoebi danas da magalda tu gina ro ak chatseuli ნახევარ სფერო კონდეს ჩაზნექი ან ნახევარ სფერო ჩაუზნიქოთ ამას იგივე ტექნიკა შეგვიძლია გამოვიყენოთ პირველ რიგში მოვნიშნოთ edit polish-ში პოლიგონები ეს 4 პოლიგონი ეს 4 პოლიგონი შეგვიძლია inset-ი შევწიოთ შემდეგ ან შეგვიძლია ფორმა რო არ დავუკარგოთ ოდნავ inset-ი გავუკეთოთ შემდეგ scale-ი შევწიოთ ეს რადგან ფარდობითობა შეინარჩუნოს თუკიო მაისავე უფრო ზუსტი იყოს შეგვიძლია მოდელინგში ჩამოვიდეთ გეოპოლი ავირჩიოთ რომელიც უფრო კვადრატულს კვადრატულ ფორმას მისცემს გადავიდეთ ვერტექსებში მოვნიშნოთ გვერდითა კუთხეები და ცენტრი შემდეგ connect მხოლოდ ცენტრი მოვნიშნოთ და camfer რომელიც უკვე მოგცემს აი წრის ფორმას Ახლა შეგვიძლია ისე პოლიგონებში გადავიდეთ და დავარეგულიროთ მაგალითად ავირჩიოთ inset-ი პირველ რიგში დამჭერი ხაზისთვის შემდეგ bevel კიდევ ერთხელ bevel და control edit ერთი დამჭერი ხაზი შიგნითაც დავამატოთ რომ მკვეთრი კუთხე ჰქონდეს უფრო და ეხა თუ დავამატებთ ჩავხატ turbo smooth-ს ხედავთ რომ გვაქვს ანუ კარგი ფორმის ნახევარ სფერო რომელიც არის ჩაზნექილი შეგვიძლია iteration-ი აუწიოთ ორჯერ რაც გაორმაგებს subdivisions და გვაქვს ეს ერთი ეს მეთოდი უკვე ახსნილი ჰქონდა მაგრამ არსებობს კიდევ მეორე მეთოდიც ამას უკან დავუბრუნებ გავუთიშავ მაგალითად აქეთ ამ ხარეს გვინდა მაგის დამატება ჩაზნექილი წრის და მეორე მეთოდი რა ხსნათ გადავიდეთ
მოდელებში ამას დავაკოპირებ რო კონდეს მაგალითი რა გავაკეთე აქამდე ავრჩიოთ სფერო რადგან გვინდა რომ ნახევარსფერო იყოს ჩაზნექილი შიგნით და შევქნათ ის სფერო იმ ზომის რამხელა ჩაზნექვაც გვინდა ეხა რა ტექნიკასაც გამოვიყენებთ არის რომ ეს სფერო დავამაგროთ იქ სადაც გვინდა ჩაზნექა მოხდეს მაგრამ ეს რო გამოვიყენოთ ამის ტოპოლოგია გადავა ამ მოდელზე ამიტომ გვჭირდება ნაკლები რაოდენობის პოლიგონები სეგმენტები დავაპატარავთ 32-ის მაგერ ჩავწეროთ 16 მაგალითისთვის რომელზე მუშაობაც ბევრად გაგვიანდელდება ეხლა ამას გადავატრიალებ a-ს ჩავრთავ angle snaps 90 გრადუსით შევძლოს გადატრიალება დაბლა დაიწერება და პოზიცია დავაყენოთ ისე როგორც გვინდა ავირჩიოთ snaps toggle მარჯვენა ღილაკი და ვერტექსი უნდა მომნიშნოთ და შეგვიძლია ვერტექსი დავაკავშიროთ აი ეს ხაზი დაეხატება ამ ვერტექსთან და შემდეგ გავთიშოთ ეს და მხოლოდ x ღერძზე შევწიოთ შიგნით იქამდე სანამდეც გვინდა რომ ჭრილი მოხდეს ამ სფეროს ბოლომდე შევიყვან ამას აი აქამდე და ეხა უკვე მინდა აი შიგნით რა შეზნიქვაც გვაქვს ამ მოდელისგან ეგ მოხდეს ამ კუბზე ამიტომ ეს რომ მოხდეს გადავალ ისევ სტანდარტ პრიმიტივებში ჩამოვშლიან მენიუს და ავირჩევ compound objects აქ გვაქვს boolean რომელიც უბრალოდ მაგას აკეთებს მაგრამ აქ უნდა ავირჩიოთ subtract-ი ამ გამოკლება იმ მოდელის რა ფორმაც გვინდა რომ მოდელიდან მოვაცილოთ ავირჩევთ ოპერატორს ავირჩევთ ამას subtract და ახლა გვაქვს აი ეს ჩაზნექილი მაგრამ პრობლემა რა შემდგომარეობს გვაქვს აი ეს ხაზები რომლებიც არსად არ მიდის და ცუდ შედეგს მოგცემს როდესაც გავუკეთებთ subdivisions ანუ როდესაც ამას გადავალთ edit pool-ს დავამატებთ და დავამატებთ turbo smooth-ს edit pool-ს დავამატოთ მაინც როგორც ხედავთ ახლა ძალიან ცუდი შედეგი გვაქვს ეს კარგი ამას კარგი შედეგი აქვს რადგან ტოპოლოგია კარათოს გაკეთებული ამას ცუდი შედეგი აქვს ეხლა ეს გავთიშოთ და გამოვასწოროთ როგორ გამოვასწოროთ ეხლა ჩვენ თუ დავიწყებთ ხაზების დამატებას პირდაპირ პრობლემებს შეგვქმნის ეს და ეხლა აგიხსენთ მეთოდს რომელსაც ქვია ლოკალიზება პოლიგონების ლოკალიზება შეგვიძლია ცადოთ ტოპ პოლიგონების მონიშნა და ინსეტის გაკეთება თუ იმუშავებს მაგრამ პრობლემებს გვქმნის მაგრამ ცადოთ მაინც ავირჩიოთ cut tool და ეხა ლოკალიზაცია რო გავაკეთოთ ეს რას ნიშნავს როდესაც გვაქვს დიდი რაოდენობით პოლიგონები და გვინდა რომ როდესაც გრძელდება ეს edge-ები შემცირდეს პოლიგონების რაოდენობა მაგალითად აქ თუ გვაქვს ეხა 3 ცალი შეგვიძლია ეს გამოვწიოთ აი აქ დავაკავშიროთ და შევარდოთ აი ამასთან რომელიც აქ quads მოგცემს რადგან აქ ერთი წერტილი აქვს მაგრამ სამაგერო და ამის შემდეგ უფრო ნაკლები პოლიგონები ექნება რადგან ფაქტიურად ეს ორი პოლიგონი გავაერთიანეთ იგივე გავაკეთეთ აქაც პირველ რიგში გვირჩევნია გადავიდეთ ვერტექსებზე და target world-ით ის ვერტექსები დავაკავშიროთ რომელიც არ გვჭირდება როცა ცალკე იყოს მაგალითად ეს ესეც ესეც და ესეც გიბელ უკვე და შედეგებს მოგცემს ახლა ეს გავაგრძელოთ აი გვაქვს ამ კუთხედი მაგრამ არა უშავს ამ შემთხვევაში ჯერ გავაგრძელოთ რასაც ვაკეთებთ cut ეხა გვაქვს აი ეს კვადები და შუაში გვაქვს ეს სამკუთხედები. რამოდენიმე ცალი სამკუთხედი გვაქვს და ესენი როგორ გამოვასწოროთ? პირველ რიგში ესენი შეგვიძლია დავაკავშიროთ აი აქ. შემდეგ დაირათ. შემდეგ ავირჩიოთ ვერტექსი, რომელიც აღარ გვჭირდება და Ctrl Backspace.
ეხა გვაქვს ერთი კვადი. აი აქ რო გადავიდეთ, ერთი კვადი, ორი კვადი და ესეც კვადები არის. ანუ ესე შეგვიძლია სამკუთხედები ამოვარიდოთ აქედან. გავაკეთოთ იგივე დანარჩენ გვერდებზეც, სადაც სამკუთხედები ხვდება. ეხა მოვნიშნოთ ის ვერტექსები, რომლებიც აღარ გვჭირდება. კონტროლით. Და შემდეგ Ctrl Backspace თუ დავაჭერთ, დაგვრჩება მხოლოდ კვადები. Და ეხლა ვცადოთ ახლიდან Subdivision-ი. Turbo Subdivision-ი გავაქტიურებთ ეხლა. ბევრად უკეთეს შედეგს მოგცემს. Turbo Smooth-ზე შეგვიძლია ჩავართოთ Iso-ან Display, უკეთესად დავინახოთ რა ხდება. როგორ იცვლის ფორმას ჩვენი პოლიგონები. აღვხსენეთ ეს ორი მეთოდი, როგორ შეგვიძლია ჩაზნექილი ნახევარსფერო დავამატოთ მოდელზე. ამის გარდა აღვხსენეთ ტოპოლოგიის პრინციპი, რომელსაც ჰქვია ლოკალიზება პოლიგონების, რაც ნიშნავს კომპლექსური ტოპოლოგიის გაადვილება, ანუ პოლიგონების რაოდენობის დაკლება, რაც უფრო edge flow მიდის. Turbo Smooth-ს აუწიეთ iteration-ი. F4-ი გაუტიშოთ. Და როგორც ხედავთ, ძალიან ცუდი ტოპოლოგია არ გვაქვს. სხვა მაგალითზეც გაჩვენებთ, ეს შედარებით თუ კომპლექსურია. შევქნით planes. სეგმენტები დავაცოტავებ, ფერ შევუცვლე. ამას გადავიყვანოთ table polish. მაგალითად გვაქვს შუაში რაიმე ჭრა. ერთი ცალე. Და გვინდა რომ აქ ბევრი ჭრა გქონდეს, ანუ რამოდენიმე ჯერ გვინდა რომ გამოვზარდოთ მაგალითისთვის თითები. ეს რო გავაკეთოთ, შეგვიძლია ერთი ჭრის მაგერ ბევრი ჭრა დავამატოთ, მაგრამ პრობლემა რა შემდგომარეობს, როდესაც მასები ვამატებთ ბევრს, მთლიან მოდელზე შეიძლება დაემატოს ისეთი edge-ები, რომლებიც არ გჭირდება და ხელს უშლის თვითონ მოდელს. რადგან როგორც აღვნიშნე, თუ თანაბრად არ არის დაშორებული edge-ები ერთმანეთისგან, მოხრილობას და სიმკვეთრეს ვერ დაარეგულებს ისე როგორც გვინდა. ამიტომ რაც აქ გამოვიყენეთ, ის უნდა გამოვიყენოთ აქაც. Loops დავამატებ აი აქ. და შემდეგ დავუშვათ გვინდა აი აქ ჩამატება. Shift დავაჭერო ცენტრში დაემატოს. კიდევ ერთ loops ჩავამატებ აი აქ. ეხლა ეს ორი ხაზი აქ გვჭირდება. შეგვიძლია edge-ით გავთიშოთ სიმფლოპი, edge შეგვიძლია ეს ორი მოვნიშნოთ და backspace-ით დავშალოთ. ვერტექსებზე გადავალ და ამ ორ ვერტექსსაც დავშლი. მაგრამ პრობლემა რაში მდგომარეობს? ეხლა გვაქვს 5 კუთხედი, ანუ 5 ცალი წერტილი აქვს და ეს უნდა გამოვასწოროთ ეხლა. ესე გამოვასწოროთ, შეგვიძლია ვუშვათ cut tool, ეს კუთხე დავაკავშიროთ ამასთან, ხოლო ეს ამასთან. ეხლა აქვს 2 ცალი სამკუთხედი და არც ეგარ არ გვაწყობს. ეგეც რო გამოასწოროთ, ეხლა გავთიშოთ ქათული, ავირჩიოთ ეს ხაზები და დავშალოთ. შემდეგ დაგვრჩა 2 სამკუთხედი და ეხლა ესეც რო გამოასწოროთ, ერთი რაღაც სხვა უნდა გავაკეთოთ. თუ მიხვდებით რა როგორ შეგვიძლია ამის გამოსწორება, ანუ რამოდენიმე გზა არსებობს, თუ აქ დამატებით ხაზები გჭირდება, შეგვიძლია ჩავამატოთ აქ ხაზები, აი აქ და აი აქ, რომელიც გამოასწორებს ამ სამკუთხედს და გახდის 4 კუთხედს, ანუ 4 ცალი ვერტექსი იქნება 4 ცალი კუთხე, მაგრამ ვინაიდან ეხა არ გჭირდება ეგენი, შეგვიძლია ესე ჩავამატოთ. აი აქ და აი აქ. რაც უკვე შეგვიძლია, შემდეგნაირად დავარეგულიროთ. გვაქვს 2 ცალი ხა 4 კუთხედი. ანუ ჩვენ შევძელეთ და დავამატეთ აქ კომპლექსური პოლიგონები, მაგრამ აქ ისევ 2 ცალი პოლიგონი გვაქვს, 2 ცალი კვადი. და აქედან თითოეული არის კვადი, რომელიც მოდელერების დროს პრობლემას არ შექმნის. ეხლა რო გვინდოდეს თითების გამოცდა, შეგვიძლია დავუშვათ, მოვნიშნოთ. ეს არის ტოპოლოგიის ლოკალიზება, როდესაც დიდი რაოდენობით პოლიგონები გადაყვავს მცირე რაოდენობაში. ამ პირიქით, მცირე რაოდენობის პოლიგონები შეგვიძლია გადავიყვანოთ ბევრში, ისე,
რომ არ დავარღვიოთ ტოპოლოგიის პრინციპები. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ის ვიდეო დაგეხმართ, მოიწონთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.